მოგესალმებით, ჩემო კარგებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ საჯარო გაშლა. ეს გაშლა განკუთვნილია მათთვის, ვინც დაშორებულია, ნაჩხუბარია, ვისი ურთიერთობაც დასრულებულია. ამ გაშლაში ჩვენ გვექნება სამი ვარიანტი. და შესაბამისად, თქვენ აირჩიოთ 3-დან 1-ერთი არკანი. ჩაიფიქროთ პიროვნება, ვისთანაც ვისაც გაინტერესებთ. გაშლა და ნახოთ რა ხდება, დაბრუნდება თუ არა, როგორ არის ის უთქვენოთ, ენატრებით თუ არა, იმოქმედებს და ასე შემდეგ. გაიმწყოთ ახლა ჩემ კარგებო გაშლისთვის. მოახდინეთ ადამიანის ვიზუალიზაცია, ვისაც გინდათ რომ გავაკეთოთ გაშლა. შეგახსენეთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ჩვენ გვექნება სამი ვარიანტი. მაშ ასე. გავაკეთებ ცოტა სხვა ფორმატით. მაშ ასე. დაბრუნდება თუ არა ყოფილი და უნდა საერთოდ თუ არა მას თქვენთან დაბრუნება. Პირველი ვარიანტი. ეს იქნება ჩვენ პირველი ვარიანტი, მეგობრებო. ახლა ნახოთ მეორე ვარიანტი, დაბრუნდება თუ არა ყოფილი და უნდა თუ არა მას საერთოდ დაბრუნება. Საერთოდ დაბრუნება. და მოგვიქცე არკანიც ამოვიღოთ. ეს მეორე ვარიანტი. ახლა მესამე ვარიანტი, უნდა თუ არა თქვენს ყოფილს დაბრუნება თქვენთან. დაბრუნდება თუ არა, როგორ არის იქ თქვენოთ. ეს მესამე ვარიანტი. მაშ ასე ჩემო კარგებო, გაშლა არის. ისეთი. უნდა თუ არა დაბრუნება თქვენს ყოფილს თქვენთან. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. ჩაიფიქრეთ ახლა. პირველი, მეორე, მესამე. ჩაიფიქრეთ და დავიწყოთ. ლამაზად რომ რაღაცა ისეთი ის არის. მედია კარგად ჩანს დღეს ცოტა. კამერაში ცუდად არის. ამას ოპაში თქვენ ამოირჩევთ. სანამდე მე გავასწორებ ვარიანტებს, რომ ყველა კარგად გამოჩდეს თქვენთვის და დავიწყოთ. მაშ ასე, ჩემო კარგებო, პირველი ვარიანტი.
პირველ ვარიანტში ჩემოკარგებო ეს სიტუაცია ეცეთრას გავსა ძალიან გავსა ძალიან სასიყვარულო სამკუთხედს ხა დაიწყებინა აი ისე სამკუთხედი დაინახეო როდესაც დაშორება მოხდა იმ მიზეზით რომ სხვა ქალიც იყო ურთიერთობაში მე არ მგონია რომ აქ ხა იმპერატორი ქალიც და პენტაკლების დედოფალიც ერთადერთი და იგივე ქალი თქვენ იყოთ თქვენ აქ უფრო პენტაკლების დედოფლად წარმომიდგენი ხართ და მგონი ხართ აქ ვერ ვიტყვი რომ დარდობს ინატრებით და გული წყდება იმის გამო რომ ურთიერთობიდან არის გასული მაგრამ აი ცდილობ პირიქით თითქოს ის ახლა უფრო მეტად დამშვიდდა ეს ადამიანი აშკარად არჩევანის წინაშე იდგა ვინ აერჩია ის თუ თქვენ რა თქმა უნდა კი თქვენს მიმართ მას გზნობები ქონდა შეიძლება გზნობები ეხლაც აქვს შემორჩენილი თქვენს მიმართ მაგრამ მე მაინც ვერ ვიტყოდი რომ ადამიანს ენატრებით ის უფრო ცდილობს რომ აი რაღაც სიმშვიდე მოიპოვოს და იცხოვროს თავისი ცხოვრებით თან ჩართულია თავის გეგმებში და საქმეებში რომ გითხრათ რომ ფიქრით გვდება თქვენზე არა ის უბრალოდ ცდილობს ახლა რომ დატკბეს იმით რაც მას აქვს კი გრძნობები შემორჩენილია შემიძლია ვთქვა ამას მაგრამ მას უკვე არჩევანი გაკეთებული აქვს აქ კიდევ იცით რა არის ეგოიზმის დიდი ჭრილი ჩანს მისი მხრიდან როგორც ჩანს მას ძალიან უყვარს საკუთარი თავი და დიდი ალბათობით სიტუაციით რა არის აი სიტუაცია და მიზეზი რის გამო დაშორდით არ იყო მარტივი და რაღაც ბანალური ხო და ის პირველ რიგში მოქმედებდა თავისი ინტერესებიდან გამომდინარე ანუ რა უფრო კარგი იქნებოდა მისთვის მან ისე მიიღო გადაწყვეტილება რომ აქ არ უფიქრია არც თქვენზე ვთქვათ ხო არც სხვა ქალზე აი ფიქრობდა მხოლოდ საკუთარ თავზე და აი მიუხედავად გრძნობების არსებობისა აქ ერთნიშნელოვნად ეგოიზმი მას ძლია რაც შეეხება იმას უნდა თუ არა მას თქვენთან დაბრუნება აქ რაიმე დიდ სურვილს ვერ ხედავ ანუ რომ წუნდოდეს დაბრუნება მაშინ ყველაფერი მისი პირობებით უნდა იყოს იცით როგორც ის იტყვის ისე უნდა იყოს როგორც ის დაარტყავს მაგიდაზე ხელს ისე უნდა იყოს ხომ ანუ რომ წუნდოდეს დაბრუნება ხო ფაქტიურად უნდა დაბრუნებული იყოს მის პირობებს ის თან თითრაც საკმაოდ თვითკმაყოფილია მას უნდა რომ აფასებდეთ აღმერთებდეთ მაგრამ მას ჭირდება ერთით რა აი თქვენგან ჭირდება მას არა გრძნობები ემოციები და ურთიერთობა კი არა მას თქვენგან ჭირდება აღიარება აი ეს მომენტი არის აქ ხომ რომ აი თქვენ მარტო აღიარება ჭირდება თქვენგან ამ ადამიანისთვის საკუთარი სრულები და კომფორტი ჩემკარგებო არის პირველ ადგილზე და თქვენ ეს უნდა გაითვალისწინოთ მოქმედებას ისევ რაც შეეხება მე მაინც ფიქრობ რომ ერთით არის აქ მაინც არის საკუთხედი და რომც მობრუნდეს ხო მაგრამ ეს იქნება ძალიან მცირე მცირეთთან გათამაშდება ვინც პირველი ვარიანტი აირჩია ხო რომც მობრუნდეს ეს ადამიანი ის თქვენ გაიძულებთ რომ დაემორჩილოთ მის წესებს ანუ ის დარჩება სამკუთხედში ის ურთიერთობიდან გასვლას არაპირებს და არაპირებს რომ თქვა დაშორდეს იმ ადამიანს ვისთანაც ერთადაც ახლა არის ანუ ერთადერთი მას რაც შეუძლია და ისიც ვამბობ რომ ძალიან მცირე რაოდენობაში გათამაშდება ასე ერთადერთი მას რაც შეუძლია არის ის რომ მან შემოგთავაზოთ თქვენ აი ეს სამკუთხედში სამკუთხედში ურთიერთობა და პლუს ამას იმ პირობებით რაც თქვა მხოლოდ მისთვის არის მისაღები ანუ მისი ნაკარნახევი პირობებით იქნება აქ ყველა კარგი, ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი.
Nu, გრძნობები ჩემოკარგებო, აქ ერთ მნიშვნელოვნად არის მეორე ვარიანტი, ვინც აირჩიეთ, ხომ? მისი მხრიდან გრძნობები აქ ერთ მნიშვნელოვნად არის. ის თვლის, რომ თქვენ მის ცხოვრებაში შემთხვევითი ადამიანი არ ხართ. მაგრამ ისეთი გრძნობა, რომ თითქოს შეეგუა ყველაფერს, აიცით როგორ არის, აი რაც არის, არის. იყოს როგორც არის, ხო? ესე იგი, ესე უნდა მომხდარიყო, ხო? ასეთ ფიქრები რო აქ ადამიანს. აქ მამაკაცი მიწის ნიშანი შეიძლება იყოს ბევრი შემთხვევაში, ზოგდიაქოთი. ეს ადამიანი მატერიალისტია, რეალისტია, რაღაც საკითხებში საკმაოდ პრინციპულია, იცის როგორ გამოიმუშაოს ფული, საკმაოდ მომხიბლელი გარეგნობის უნდა იყოს, მაგრამ ძალიან რეალისტია. თან ეს არის ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებას იღებს, იცით როგორ, აი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. უნდა აწონოს ყველაფერი, ასე ჯობია, ისე ჯობია და მოკლედ ასე შემდეგ რა. აი კი მიყვარს, მაგრამ უნდა იფიქროს აი კურსავით. საჭიროა თუ არა, ღირს თუ არა, სწორია თუ არა და აი მე მოქმედებები აქ ან იქნება ან არა, მაგრამ აქ იქნება, იცით როგორი რაღაც. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ბოლომდე დაშორებული არ ხართ ერთმანეთთან. აქ უფრო პაუზა, რაღაც კრიზისი, სიტუაცია უფრო მეტად, იცით როგორია, აი სიტუაციის სტაგნაცია, აი გაჩერებულია უბრალოდ, იმიტომ რომ ეს ადამიანი ფიქრობს, აანალიზებს რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა მოიქცეს. და პლუს კიდევ ეს კაცი ძალიან შენელებული კადრია. მაპატიოს ესე რომ ვამბობ მასზე, მაგრამ მართლა იცით, აი რაღაცნაირი კუსავით არის, ან ლოგო კინასავით, ხო? თან იცით რა არის, ხან გამოჩნდება ეს ადამიანი, ხო? ხან გაქრება, დაიკარგება. აქ თქვენ, თქვენი ცით როგორ არის, თქვენი პოზიცია გაქვთ ურთიერთობებთან დაკავშირებით, ხო? ანუ თქვენი ხედვა გაქვთ, როგორი უნდა იყოს პოზიცია, თქვენ ურთიერთობა, ხო? და აი ეს თქვენი პოზიციები, ხო? იგივე ამ თქვენ ურთიერთობებთან დაკავშირებით მას აქვს განსხვავებული. ნუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენი ურთიერთობა რაღაცნაირად სხვანაირად უნდა განვითარდეს, რაღაც ახალი სიახლე უნდა შევიდეს, ხო? რაღაც ახალ ეტაპზე გინდათ რომ გადაიყვანოთ, ხომ? მაგრამ აი ამ ადამიანთან, რომელიც თქვენ ჩაიფიქრებთ, ხომ? ასე არ გამოდის. კი, გრძნობები არის, კი ემოციური ბმა არის, მაგრამ ამ ადამიანს თავისი ცხოვრებისეული პოზიცია აქვს. და აქ ერთმანეთის აზრები არ ემთხვევა მით უმეტეს აი თანაცხოვრებასთან დაკავშირებით, მაგალითად, და კიდე ბევრ რაღაცასთან დაკავშირებით. აი თქვენ შორის არის თითქოს აი რაღაცნაირი უხილავი კედელი გაუგებრობის, ხო? თქვენ სხვადასხვა ცხოვრებისეული ხედვა გაქვთ, სხვადასხვა ფასეულობები გაქვთ და თქვენ საერთოდ სხვა წარმოდგენა გაქვთ, როგორი უნდა იყოს ურთიერთობა. და მას ეს არ მოსწონს. მისი მხრიდან შეიძლება იყოს რაღაც მოქმედებები, მაგრამ იცით როგორ გამოჩდება, გამოანათებს ახალი თუ არსავით, მე ისევ დაიკარგება, ხან მოგწერთ, ხან დაგბლოკავთ და ასე შემდეგ. შეიძლება მოგწეროთ მაგალითად, ხო? თუ მოგწერთ, საერთოდ ვერ გაიგოთ რატომ რა მოგწერთ, ხომ? რა მიზეზით გწერთ. და სხვათა შორის ეს იყოს, ეს შეიძლება იყოს ურთიერთობა მანძილზე. ხო, ანუ ძალიან შორს იყოთ ერთმანეთისგან, ხო? ან შეიძლება იყოს თქვა ვირტუალური ურთიერთობა. მოკლედ ეს ადამიანი საერთოდ არ არის ჩამოყალიბებული რა უნდა სამომავლოდ. მე ვიტყოდი, რომ კი, ნუ გამოჩდება, მაგრამ რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას, ხო? აი აქ ნამდვილად ვერ გეტყვით. აქ მე პერსპექტივას, მით უმეტეს კარგ პერსპექტივას ურთიერთობის ნამდვილად ვერ ვხედავ. კარგით, გადავიდეთ ახლა, ჩემო კარგებო.
მესამე ვარიანტზე რა ხდება სამიანებიდან. მესამე ვარიანტი ჩემოკარგება აქ ერთნიშნულოვნად უნდა ეთქვა, რომ ეს ადამიანი ძალიან ცდილობს და ცდილობს ამას ძალიან უნდა თქვენთან დაბრუნება. Amaze ორი აზრი არ არის, მაგრამ აქ რაღაც სერიოზული პრობლემა გვაქვს. მის ეცით როგორ არის, წარმოიდგინეთ ადამიანს უნდა მობრუნება, მაგრამ იმდენად დიდი პრობლემის წინაშე არის, ხო, რომ ვერ მოდის თქვენამდე, ვერ გიბრუნდებათ. მის წარმოდგენაში, ნუ თქვენ ხართ რაღაც ასწაული ქალი, განსაკუთრებული ქალი ხართ მისთვის, შეიძლება თქვენ არც კი იცით, რომ მას ესეთი დამოკიდებულება აქვს რეალურად თქვენს მიმართ. შეიძლება თქვენთანაც კი არ ავლენდა მის ნამდვილ გრძნობებს და ემოციებს, იმდენად გასაიდუმლოებული ქონდა თავისთვის ყველაფერი. Da, ai mi-a gătit o saucrat izi dat cu un om adamian, scom ai regurt sun, au ce ara normal ori mizi dulu ba acus, cu un smi mai tam adamian. Tan îți trăiți cu un ac ce angar trebuie să le dăm o câte beli adamiani, da ac și de bai cu sori variante. Ant cu un gat hovili hart, da apel perim și un ivla da la gat cu un scole bașcom, mizi tăsuri șemdec. An ar hart, corți ne baște zălian da mo ki de beli șemd gari cali hart, apel pers rasat ეხლა თქვა უცხობით მშვენივრად ართმევთ თავს, შეიძლება ცენტრალის თქვა კარიერა ჩემთგარი გაქვთ და ასეთ მატერიალურთაც მყარად გახართ ბეღზე, ნუ ბევრი რამეს მიაღწიეთ თქვენით, ხომ, აი იმის მერე რაც ეს ადამიანი წავიდა, საკმაოდ მოძლიერდით პიროვნულათაც, გაზრდილი ხართ, ხომ, მოკლედ თქვენ ის ქალი არ ხართ, ვინც სხვაზეა დამოკიდებული და იმორჩილება სხვებს, ხომ? Და ეს სხვათაშორის მის თვალში თქვენს მიმართ უდიდეს პატივისცემას იმსახურებს, ხომ? Ანუ იწევს. როგორც პიროვნებას ის თქვენ ძალიან დიდ პატივს ქცემთ და არა მხოლოდ ენატრებით, მე შემიძლია გითხრათ, რომ არამედ აი საიდუმლოდ აი თავის ფიქრებში ხო ვიღაცასთან ლაპარაკი არა ნამდვილად, მაგრამ ძალიან ბევრს ფიქრობს ეს ადამიანი თქვენ. Unde tu arăt abuneba და ურთიერთობის აღდგენა კი ძალიან უნდა, სურვილი არის აქ ერთნიშნულოვნად, სიყვარულიც არის, მაგრამ მის სამომავლო მოქმედებებზე პრობლემა გვაქვს. ეს ვაჟბატონი ჰოროსკოპი შეიძლება ჰაერის ნიშანი იყოს და თუ არ არის, მაშინ აი მის ხასიათებლები რომ თქვათ, ხომ, სიგნიფიკაცია რომ გავაკეთოთ, ეს არის ძალიან მტკიცე და რთული ხასიათის ადამიანი. ამავდროულად ნათელი გონების პატრონია, კარგი მოსაუბრეა, მაგრამ ძალიან თავშეკავებულია და მას შეუძლია თავის ძალიან ისე მოთოკვა, ხომ, და აქ არის რაღაც სერიოზული მიზეზი, რატომ არ მოქმედებს, რაღაც მას ზღუდავს და არ უშვებს თქვენთან, ხომ? ზოგისთვის ეს იქნება დიდი მანძილი და ამიტომ ვერ მოდის თქვენთან, თქვა სხვადასხვა ქვეყნებში ხართ, ხომ? შეიძლება მას გონია, რომ თქვენ ის აღარ გჭირდება და ამიტომ ატორმოზებს, შესაძლოა, ანუ მასიც რა არის, გონია რომ თქვენ მაგალითად მის გარეშეც ყველაფერი ძალიან კარგად გაქვთ, ხომ, ისედაც ძალიან კარგად გრძნობთ თავს და არ გინდათ მისი მოქმედება, ხომ? აქ ერთ არკანს დავამატებ მე. მაინც რა არის ესეთი დამაბრკოლებელი მიზეზი რომ ნახოთ. Ჩემო კარგება, ნუ ეხლა აქ იცით რა არის, აქ ერთნიშნულოვნად ამან ეს ადამიანი დარწმუნებულია, რომ თქვენ იმდენად კარგად ხართ, ხომ, რომ საერთოდ არ გჭირდებათ მასთან ურთიერთობის აღდგენა, ანუ აი არაფერში არ გჭირდებათ ამ ადამიანთან ურთიერთობის აღდგენა. იცით რა არის, აქ შეიძლება ეხლა თქვენს გვერდით კიდევ არის, იმიტომ რომ ამოვიდა თასების მეფე, ხომ, ანუ მიზეზად აბრკოლებად. აქ შეიძლება არის
თქვენს გვერდით სხვა ადამიანი, ანუ მაგრამ შემდეგ რაც გავშორდით, ვიღაცა გამოჩნდა თქვენს გვერდით, ხომ? Da, ის ფიქრობს, რომ ამ დროის მანძილზე რაც დაშორდით, ეს მისი ფიქრია, ხომ? Თქვენს ცხოვრებაში ვიღაც გამოჩნდა. Ну, თუ ქორწინებაში ხართ თქვენ, ხომ არის და არის ბუნებრივია, მაგრამ თუ არ ხართ ქორწინებაში, ის დარწმუნებული, ანუ ეს ადამიანი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, დარწმუნებულია, რომ თქვენს გვერდით ვიღაცა არის. Da, ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი ესეც შეიძლება იყოს. Ამიტომ ის ფიქრობს, რომ როგორ ფიქრია, რომ აი რაში გჭირდებათ თქვენ მისი გამოჩენა, თქვენ ხომ ისედაც კარგად ხართ, ისედაც სხვა გყავთ და ან თით რა არის, ხო, ან ისედაც გადასარევად ხართ, ხო, მის გარეშე და არ გჭირდებათ. Მე პრინციპში ვიტყოდი, რომ აქ არის უბრალოდ დროის ამბავი. Ამ ეტაპზე ის უბრალოდ ფიქრობს, ანალიზებს, როგორი იქნება მისი სამომავლო გეგმები, როგორ მოიქცეს. სურვილი აქ ნამდვილად ძალიან დიდია, გრძნობებიც ნამდვილად დიდია ამ ადამიანის თქვენს მიმართ და ძალიან ისე სათუთად უფრთხილდება და მალავს ამ თავის გრძნობებს. Და ნახოთ, აქ არის დროის ამბავი, ნახოთ, გამოჩნდება, არ გამოჩნდება, გამოჩენი გამოჩნდება, მაგრამ ამ ადამიანს ნამდვილად დრო მჭირდება. აი ესეთი იყო ჩვენი გაშლა, ჩემოკარგებო დღევანდელი. კეთილდღეობას გისურვებთ და ბედნიერებას გისურვებთ.